დათო და იური. წარმოადგინეთ თქვენი კერძი. ლამაზი ჩანს არა ამათი კერძი. კი, ლამაზი არის. Was am gönnis am patara tu ara Hallo amazi ana khala sa qolabe Mira que chulo no Fino Davidi da Iuri Tsekhvili bkhvilis khveula Jonjolis da matmnis misademneblit Tenili qveli sousit da dambalkhachos chipsit Gavsinjot nakhot aba gemoshis tu esati finoa Vizualurat ფინო. კი. ახლა უკვე უცდიმე რომ ის გასინჯავს და რომ იტყვის რომ გემოზე ფინო კი არა ფინოა. გასაგებია. იურა და დავით. ოპელი და კოკილი ყავთ? სადაა მაგდენი ბენზინი? ოპელი და კოკილი დავდიო. ლამის დაღმართში დაგორებული დავდივართ ჩაქრალი და ცოტა მიწალა ჭირდება. მოგვისმინეთ და მე ვნახოთ მისაწოლი იქნება თუ არ იქნება მისაწოლი. გაყინულები, გაბგვალულები გავართ. იურა ვერ გაყინული იყო, მე იქით მაცივებდა კიდე. არ დაგიმალავთ და მე თქვენში დავინახე. ტრამპლინით ახტომა ცოტა სხვა ლეველზე მომეწონა ის გნიოკი რომელიც გააკეთეთ კვერცხის გულისგან ის კანელონები რომელიც გააკეთეთ ფქვილისგან მის გულსართიც საინტერესო არის კარგად არის გამომშრალი იმერ სახელები თქვენ ჩი პირველად გევიგეთ მე ჩვენზე ლაპარაკობენ თულ ვერა მე სახელები ქონია ყოველს ყველი დომინირებს პროდუქტებთან იყო პატივისცემა. გეთყობათ, რომ თქვენ ამაზე იმუშავეთ. მადლობა, მადლობა. მადლობა თქვენში. სიმართლე გითხრა, გამიკვირდა. არ ველოდი, მართლა არ ველოდი თქვენგან ესეთ ჩულო ფინოს. რაც ისეთ დახვეწილ კერძს. მით უმეტეს ამ დაძაბულობაში და ამ პრესტრესში ურთულეს ტურში. იდეურათაც კარგია, ტექნიკურათაც კარგათა შესრულებული. გემრიელია. ფინოა ჩუ. ამას ველოდებით ამ პროექტში. ეს კერძი არ მხოლოდ ლამაზი, არამედ გემრიელიც და ერთ-ერთი სწორად მომზადებულიც არის. შეიძლება თავში აგივარდეთ. მაგრამ მაინც ტაში და ბრავო. დავყევი მეც ტაში მეთქი.